აღავსვიდავის მეგობრებო დღეს 27 ნოემბერია და თქვენ უყურებთ გადაცემას თითქმის ყოველ დღე ამ კვირაში უკვე ორჯერ დარბეულ მიშამ შულდაძესთან. საქართველო დღეიდან 2020 წლის 15 მაისის ჩათვლით ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის თავმჯდომარე ქვეყანა ხდება. თან კარგი ამბავია, თან დამაფიქრებელი. ნახეთ რაც უდაჯღერს ევროსაბჭოს თავმჯდომარე ქვეყნის არაფორმალურმა მართველმა ხალხი გადაარგო. ამ ევროსაბჭოს თავმჯდომარე ქვეყანამ თავის მოქალაქეებს შეშამოპარა. ევროსაბჭოს თავმჯდომარე ქვეყნის ხელისუფლება პრორუსულია. აქვე ორი თხოვნა მაქვს ხელისუფლებასთან. ახლა იქაც არ შეგვარცხინოთ და ევროსაბჭოს თავმჯდომარის კამშიც არ ჩასვათ გავრილოთ. და იმედია რამე ისეთსაც არის ამთ რომ ევრო დოლართან მიმართებით ჩამოიშალოს და ჩამოინგრეს. თან მაგას ნაცებს ვეღარ დააბრალებთ, უბრალოდ დააბრალებთ, მაგრამ არ დაგიჯერებთ. გავიხსენოთ წესი, როგორ ხდებიან სახელმწიფოები ევროსაბჭოს თავმჯდომარე ქვეყნები. მინისტრთა კომიტეტის თავმჯდომარე იცვლება 6 თვეში ერთხელ წევრ სახელმწიფოთა ინგლისური ანბანის თანმიმდევრობით. თავმჯდომარეობა გადავიბარეთ საფრანგეთისგან, იმიტომ რომ F France ესე ქვია იმას, ახლა ჩვენი ჯერია G Georgia. ეს წესი იმიტომ გაგახსენეთ, რომ შემდეგ გაგვეხსენებინა მამუკა ბახტაძის ლეგენდარული განცხადება საქართველოს თავმჯდომარეობაზე. ჩვენ წლის ბოლოს ხდებით თავმჯდომარე ქვეყანა, ეს არის ძალიან დიდი პასუხისგებლობა და ამავე დროს აღიარება იმ რეფორმებისა, რომელიც ჩვენ გავატარეთ. გარდა ამისა, ეს არის აღიარება იმისა, რომ ის რეფორმები, რომელსაც ჩვენ გავატარებთ, იქნება ასეთივე წარმატებული. ანუ მიხვდით ხო? ჯერ ხო ეს რეფორმები რაც გავატარეთო და აი გავწი მომავალში გასატარებელ რეფორმებსაც იправებდა ამ თავმჯდომარეობას. საქართველო გააგრძელებს სვლას ევროპისკენ. ეს განცხადება ბახტაძემ აპრილში გააკეთა, როდესაც ჯერ კიდევ პრემიერი იყო და ხუნდაძე ბერაიას თანა დიქტატურა არ ჰქონდა ქვეყანაში. საქართველოს თავმჯდომარეობის აღსანიშნავად სტრასბურგში 2019 წლის 3 დეკემბერს გამართება სუხიშვილების კონცერტი. ქუჩის ბიჭების ადგილას ცოტა მეწყინებოდა. ახალ ქალაქში რო უნდა არჩევნების მოგება, მაშინ კარგად ახსენდებით. ჰა, უსამართლოა ეს ხოლმე. ჩვენი თავმჯდომარეობის აღსანიშნავად სტრასბურგში სხვა აღონიზებების გამართება 6 თვის განმავლობაში სტრასბურგის ტრამვაი ქართული ანბანითა და საქართველოს თავმჯდომარეობის ლოგოს გამოსახულებით იმოძრავებს. მოკლედ, კარგი შანსი გვაქვს ევროპას თავი უკეთ გავაცნოთ და იმედია ამ შესაძლებლობას გამოვიყენებთ. ტრამვაის თემა კარგია, მაგრამ სხვა აქციებიც საჭიროა. მაგალითად, ევროპაში რამეს თუ მოვიპარავთ, მოპარული ნივთების ადგილზე დავდოთ ქართული ღვინო. ფრანგი ყვითელჟილეტიანები ქართულმა სპეცრაზმმა დაარბიოს ხოლმე დიდი ჩურჩხელებით. და 6 თვე რო გავა, არ გადავდგეთ თავმჯდომარეობიდან. 2030-მდე არ გადავდგეთ. აბა იქცადეთ თუ გამოგივათ 2030-მდე. ახლა კი განცხადება, რომელიც ნებისმიერ დღეს ჯობდა გაკეთებულიყო და არა დღეს. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა დავით ზალკალიანმა განაცხადა: რუსეთსა და საქართველოს შორის ფრენების აღდგენა აუცილებელია. ანუ დღეს გავხდით ევროსაბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა. სხვა დღეს არ შეიძლებოდა რუსეთთან ფრენების აუცილებლობაზე გვესაუბრა? რაღა მაინც და მაინც დღეს. სამართლიანობისთვის უნდა აღინიშნოს, რომ ზალკანიალმა ევროსაბჭოს თავმჯდომარეობაზეც ისაუბრა. ჩვენ ვიქნებით ევროპის საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა, რომელიც გაითვალისწინებს ორგანიზაციის ყველა წევრის ინტერესებს. აი ეს არის იბერიის გამწყინება. გერმანიას, საფრანგეთს, ირლანდიას, დიდ ბრიტანეთს, ლუქსემბურგს, შვეიცარიას, ჰოლანდიას და კიდევ 40 სახელმწიფოს პირდება საქართველო, რომ მათ ინტერესებს ფეხებზე არ დავიკიდე. მივაქცევთ ყურადღებას. ჩვენ ყველას თავმჯდომარე ვიქნებით. ჩვენ დიდხანს ვიფიქრეთ, როგორ უნდა შევასრულოთ ეს დაპირება, მაგრამ ვერ მოვიფიქრეთ. ამიტომ ხალხს ვკითხეთ, რა შეგვიძლია ევროპას გაუკეთოთ კარგი? მაშაზე ახლა ჩვენი რუბრიკა რას ფიქრობს ხალხი. დღეიდან საქართველო ევროსაბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა გახდა. თქვენი აზრით რა შეიძლება ევროპას გაუკეთოთ კარგი? რა ვიცი, ნამდვილად არ ვიცი. შევხედოთ, პაჟიმე მოვიდილო. რა ვიცი, ჩვენი ტრადიციები ცოტა გაუზიაროთ ალბათ.
ამ 6 თვის განმავლობაში ევროპას შეგვიძლია კარგი გაუკეთოთ, რავი, გავიტანოთ ჩვენი პროდუქტები და უეჭველი იყიდიან, იმიტომ ყველაფერი რაც გვაქვს, ყველაფერი კარგი გვაქვს რა. ერთი მთავრობა არ გვივარდა რა. თვითონ თუ გაგვიკეთებენ ამ კარგს, ჩვენ არ ვიცი რა მგონია რამე ისეთი რომ გავაკეთოთ, მაგრამ ჩემი აზრით უნდა უცადოთ მაინც რამე. კარჩა აი აქციები რომ ნორმა არ იყოს, რამე მაგას მოუხერხოთ. და ევროს და კარჩა ეკონომიკასაც რამეს თუ უშველი კარგი იქნება, იმიტომ რომ გამოწერა რომ მინდა ძალიან ბევრ ფულს ვიხდით ძალიან უაზრო რაღაცეებში და ანუ მაგასაც რო შეიძლება კაი იქნება. აი ჩემთვის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება რომ ხმამი ვაწვდინოთ ისევ და ისევ ოკუპაციის შესახებ, იმიტომ როგორც ვიცი ევროსაბჭოში რუსეთმაც დაიბრუნა ეს რაღაც პრიორიტეტები და ისევ თუ დაბრკუნავთ რუსეთს და მაქსიმალურად მივაწოდებთ სოფლიოს ინფორმაციას იმის შესახებ რომ საქართველოს არის ოკუპაციის მსხვერპლი. ევროპა სუჩკუვით მოიქცევა, ყველაფრის გაკეთება შეიძლება. სოფლის მეურნეობა, მრეწველობა, ყველა პირდა შეიძლება დავეხმაროთ იქით. ევროპას კარგს იმას გაუკეთებთ, რომ იქნებით ისეთი, როგორიც ეკადრება ევროპას. აი, ასე, ნუ, საკმაოდ გვიჭირს, რომ შეგვიძლია დავეხმაროთ ევროპას, არ ვიცით, მაგრამ ნუ თავარია დავიწყოთ რა და მე გამოჩნდება, როგორც ჩვენმა პირველივე რესპონდენტმა თქვა. ახლა ჩვენს გაცემაში ახალი რუბრიკის დროა. ახლოს გავიცნოთ დეპუტატები, რომლებიც ბიძინა ივანიშვილს დაუპირისპირდნენ. არ შეასრულებინეს ხალხისთვის მიცემული პირობა და პროპორციულ სისტემაზე გადასვლის კანონპროექტი ჩააგდეს. შესაბამისად 10000-ობით ადამიანი ქუჩაში გაიყვანეს, სიცივეში გაყინეს და ორჯერ დაარბიეს. ჯერჯერობით ორჯერ. ცოტა ადრე გვინდოდა ამ რუბრიკის გაკეთება, მაგრამ ცხელგულზე არ გამოდიოდა. ახლა ცოტა დავწყნარდით და დავიწყოთ. წესით პირველი დეპუტატი ამ ბერაია უნდა ყოფილიყო ან ხუნდაძე, ვისაც გავაცნობდით, მაგრამ მათთან დაკავშირებით ჯერ ისევ ვერ წნარდებით. ამიტომ ჩვენს ევროსაბჭოს მიუბაძეთ და ანბანის მიხედვით წავედით, ოღონდ ბოლოდან. ჰ-ზე, რადგან არც ერთი დეპუტატის გვარი არ იწყებოდა, გადმოვედით შემდეგზე. ჯ. მაშასე მე-6-ე, მე-8-ე და მე-9-ე მოწვევის პარლამენტის დეპუტატი, მე-7-ე მოწვევის პარლამენტი ჩაუგდია. მესტიის მაჟორიტარი და ამავე რაიონში უამრავი მიწის მფლობელი ვიქტორ ჯაფარიძე. ახლა ჩვენ შევეცდებით ვნახოთ რამ აიძულა ვიქტორს ბიძინას წინააღმდეგ წასვლა. რა აწყენინა ასეთი ლიდერმა? წინასწარ დაგასპოილერებ და გეტყვით რომ ამის მიზეზი ვერ ვიპოვეთ. როგორც უკვე გითხარით, ვიქტორ ჯაფარიძე მოხვდა იმ დეპუტატების სიაში, რომლებმაც კანონპროექტი ჩააგდეს. ამის გარდა, ვიქტორი კიდევ უამრავ სიაში ხვდება დეპუტატებისა. მაშასე, ვიქტორ ჯაფარიძე და ხუთი საამაყო სია. მდუმარე დეპუტატების სია, რომლებსაც 3 წელია პარლამენტში ხმა არ მოუღიათ. ვიქტორ ჯაფარიძე აქ არის. მეორე, მილიონერი დეპუტატების სია საქართველოს პარლამენტში. მესამე, ეს ჩემი საყვარელი სია, დეპუტატები, რომლებსაც ღილაკები აერიათ, წითელი და მწვანე და რამდენიმე თვის წინ კანონპროექტი ჩააგდეს. ვიქტორია ქარის. დეპუტატები, რომლებმაც მხარი დაუჭირეს წილხდომილობის ოფიციალურად დაკანონებას. და მეხუთე, დეპუტატების სია, რომლებიც არადეკლარირებულ მეწარმეობას ეწევიან. ასეთი სიაც არის. ვიქტორ ჯაფარიძე აქაც არის. ანუ ბიზნესებს ატრიალებს, სახელმწიფოს უმალავს. რაც შეეხება უშუალოდ კონფლიქტს ბიძინა ივანიშვილთან. გთავაზობთ ხუთ მიზეს, რატომაც დეპუტატს ბიძინა ივანიშვილთან კონფლიქტი ვერ უნდა გქონდეს. პირველი, თუ იფორმებს სახელმწიფოსგან 10000 კვადრატულ მეტრ მიწას უსასყიდლოდ. ხო, ლოგიკურია, ხა ბიძინას ვეღარ დაუპირისპირდება. თუ მილიონერი დეპუტატი ხარ და ამის მიუხედავად აწარმოებს საქართველოსში ფარგლებში სახელმწიფოსგან ფინანსები 340000 ლარით. უხერხულია. თუ სახელმწიფო არ გაჯარიმებს შეუსრულებელი ვალდებულებებისთვის და გეუბნება რომ არც მომავალში დაგაჯარიმებს. თუ შენი ოჯახის წევრები ფლობენ ბიზნეს და სახელმწიფო ტენდერებს უკონკურენტოდ იგებენ. თუ არავინ არაფერს გეუბნება როცა აქციის მონაწილეებს ფიზიკურად უსწორდები.
აბა ამ ხუთი მიზეზიდან რამდენი ჰქონდა ვიქტორ ჯაფარიძეს, რომ არ დაპირისპირებოდა ბიზნეს? ხუთივე, მეგობრო. მეტიც. ეს ხუთი მიზეზი იმისთვისაც გამოდგება, რომ ბერაიას და ხუნდაძის აზრები საერთოდ დაიკიდო. და ბოლოს, ვიქტორ ჯაფარიძის მეუღლემ სალომე ზურაბიშვილს წინას არჩევნოდ 50,000 ლარი გადაურიცხა. აი ეს ადამიანი აუჯანყდა ბიზნეს ივანიშვილს. რა ვქნა, სხვა აჯანყებულებს კი მომავალ გადაცემებში გაგაცნოთ, მეგობრო. გადავიდეთ სხვა თემებზე. იმედის ეთერში ირაკლი კობახიძემ და დავით უსუფაშვილმა გერმანულ საარჩევნო მოდელზე იდებატეს. ლოგიკაში არ ხარ ძლიერი, უთხრა ირაკლი კობახიძემ დავით უსუფაშვილს. ანუ პარლამენტის ყოფილმა თავმჯდომარემ პარლამენტის ყოფილ თავმჯდომარეს უთხრა, რომ ლოგიკაში სუსტია. ანუ ადამიანმა, რომელიც პარლამენტის თავმჯდომარე გახდა ბიზნეს ლოგიკით, ლოგიკა დაუწუნა ადამიანს, რომელიც ასევე ბიზნეს ლოგიკით იყო პარლამენტის თავმჯდომარე. სადაა ლოგიკა? ახლა კი ამბავი, რომელიც არ ვიცი კარგია თუ ცუდი. საქართველოში ბიზნეს შემდეგ მეორე მილიარდერი გამოჩნდა, თბილისის მერია. 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის თანახმად თბილისის მერიის ბიუჯეტი 1,300,000,000 იქნება. იმედია 1,300,000,000-ვე მივა მოსახლეობამდე და არა ის, რაც კალაძემ რამდენიმე დღის წინ გვაჩვენა. კალაძემ დღეს მიკროავტობუსების პარკის განახლების აუცილებლობაზე ისაუბრა. შავკვამლიანი მიკროავტობუსები შესაძლებელიაო. ლოგიკურად თუ იმჯელებთ, ალბათ თეთრკვამლიანებით. დღეისათვის ბოლო ახალი ამბავი კი ასეთია. ამერიკის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა მადლიერების დღესთან დაკავშირებით ორი ინდაური შეიწყალა. ჩვენთან კი გიორგობის დღესასწაულზე პრეზიდენტმა მამა გიორგი არ შეიწყალა. ისაა სატანისტური ქვეყანა და ჩვენ ვართ ქრისტიანული, მეგობრები. ვიფიქრეთ ამას. მონოლოგს კი დავასრულებთ რუბრიკით, რომელიც სასაცილო თუ არ იქნება, ვერ ვიტყვით, რომ ბოტებისგან რამით განსხვავდებით. ჩვენი მოგონილი ჭორები. შეგახსენებთ, რომ ნებისმიერი დამთხევა შემთხვევითი იქნება. პირველი ჩვენი მოგონილი ჭორი ასეთია. თურმე ბიზნეს ივანიშვილი თავისი გადამგდებობის ნიჭის გამოყენებას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღსადგენად გამოიყენებს. თურმე ბიზნეს ივანიშვილს ორი არჩილ თალაკვაძე ყავს. მაგრამ იმ დღეს ისე დაემთხვა, რომ ორივე იტალიაში იყო. სალომე ზურაბიშვილი მოქალაქეებმა შაურმის რიგში ამოიცნეს. მაჟორიტარები და ქუჩის ბიჭები ქვეყნის მასშტაბით საახალწლო კონცერტებს გამართავენ. აქ ჯგუფი ქუჩის ბიჭები იგულისხმება. თორე ისე კონცერტები ჩვეულებრივი ქუჩის ბიჭებით და მაჟორიტარებით ნანახი გვაქვს დევიჯი. ემზარ კვიციანს თურმე გონია, რომ გერმანულ საარჩევნო მოდელზე გადასვლის შემთხვევაში საარჩევნო ბიულეტენები გერმანულ ენაზე იქნება. ამიტომაც არ მოსწონს. თურმე მამუკა ხაზარაძე პარლამენტის პიკეტირებას იმიტომ არ ემხრობა, რომ ყვითელი მარტივად ჭუჭყიანდება. თურმე 2020 წლის არჩევნები ოპოზიციამ რომ მოიგოს, მიშა მაინც არაპირებს ჩამოსვლას. არ ჩამოდის და მოწეს. ნაწყენია. ყველას. თურმე ბიზნეს ივანიშვილს ძაღლი წყავს. ჩაულებრივი ძაღლი. რატო არის ეს? ასეთი სასაცილო, მაგრამ უცნაურია, სასაცილოა. ამით, მეგობრებო, ჩვენი მონოლოგი დასრულებულია. დავბრუნდებით ძალიან მოკლე რეკლამის შემდეგ იუმორისტ ვანო ჯავახიშვილთან ერთად. ჰეი! ჩვენი სტუბარია იუმორისტი ვანო ჯავახიშვილი. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. როგორ? როგორ? კეთილი რა, ყოველდღე გადაცემა, მე რეაქციები ღამე ხანდახან მოდიან, ხან ღამისთება, ცოტა მავიწყდება ხოლმე, ხან მეგვიწება და რა ხდება დღეს ღამეს ვათედებ თუ არა. რა უნდა ჩავიცვა თბილა თუ პირიქით გადაცემის? დიმეგრაფიკი გაქვს, მესმის.
მარა საინტერესოა რა მიმდინარეობს და ისე. შენ როგორ ხარ? რა ხდება, ვიცი რომ ეხლა შენ კენაც როდის ყოფილა უფრო ის არა, მოსვენებული ცხოვრება. როგორ უნდა აი რო ესე ვარ რა როგორ თქვი. საიდან იღებ შთაგონებას? რა ვიცი, საიდან ხარ? ყველა მხრიდან. ანუ ეგრევე ამ კითხვით დავიწყებ, ჩემმა სცენარისტებმა მოიფიქრეს და დარწმუნებულები არიან, რომ ძალიან საცილო კითხვა. რუსთავი ორში რომ დარჩენილი ყავდი, რომ დარჩენილი ყავი, რით გააправებდი? პასუხი რაღაცა ისეთი პასუხი მოუხდება ამას. როგორ გააправე? მაგრამ აიცო, აი აქედან უნდა ვებრძოლო ბიზნესიო. შიგნით. შენიერი, შენიერი, ოჩა, შენ ამ შეგეძლო რომ დარჩენილი. ფაქტიურად ისეთი პასუხი ქონია და რატო არ დარჩი? შიგნიდან უნდა დავანგრიო ეს, აი ეს აქეთ ანგრევ, ანუ შენ ახლა იმას რა ქვია? ხო არა, ეს შიგნიდან უნდა დავანგრიო ხელისუფლებას. ხელისუფლება ხო? და გარედანაც ხო დასანგრევია. იცი რა, ყველა შიგნიდან ხო არ დაანგრევს. ზოგი გარედანაც ხო. შიგნიდან ყველა მხრიდან ვანგრევს. ზოგი შიგნიდან და ესე რა, ესე. კი, კი. გავს ურთიერთობა მეგობრებთან, ვის? ზოგადად მეგობრებთან ურთიერთობა მამა. და იქ დარჩენილ ხალხთან? კი, რა თქმა უნდა, გვაქვს ხო ურთიერთობა მეგობრები ვართ. ხო, მეც ვთვლი რომ ისეთი რამეა რა, ეხა მათი არჩევანია და მე ვფიქრობ რომ Facebook-ის საკუთარ გვერდებზე საკმარისად იღებენ ფიდბექს ამ გადაწყვეტილებისთვის და ჩვენ ამ თემაზე არ ვილაპარაკოთ მოდი. კი, არა, ჩვენ არ აგულ. მე ჩვენთან არ არის. ხო, ჩვენ ჩვენი გზა ავირჩიეთ რა. ჩვენი გზა გვაქვს, შენ გზა გვაქვს, ბიჭო. შენ შენ მოგეს. ჩვენ გზაზე გაგვიმარჯოს ყველას, შემოვან. ხო და შენ გზაზე რა ხდება? ძალიან ეკალბარდები ყრია, ხო? პირობები არ მაქვს ისეთი სათანადო როგორც შეიძლება ითქვას რომ ბუფეტიგა? ბუფეტიც არ მაქვს მე პირადად, მე ცალკე ვარ. აა, იქით შეიძლება ხო ცალკე. შეიძლება ცალკე ვარ, ჩვენ ვართ სხვა ტერიტორიაზე რა და თავaris გუნდი არის სხვა ტერიტორიაზე, იმიტომ რომ იქ ვერ დავეტიეთ და ჩვენ სხვა ტერიტორიაზე ვარ და ან რაღაცა დიდი გააცები პავილიონები სადაც კეთდება და პოლიტიკური ნაწილი და კურიერი და ის არის უფრო იქით. კურიერი არ არის ის. კურიერი. ო ბოდიში. კურიერი რა რამდენი წელი მაქ ეს. იცი რომ ხანდახან მანქანით იშვიათად როცა მოვდივარ ხოლმე სახლიდან და მივალი რუსთავი ორთან ავალ დავკურგავ და ჩამოვა. არა, ეგეთ შემთხვევაში მეცნია რა დილი წამოვედი და აი მე დიღმის ტერიტორიაზე ვარ, უცოტა ვაშილი ჯვარის კიდე. აი ჩულებრივად რა, აი ვაშილი ჯვარის გამიხვევია და გავწდი. მოდიხარ ან როგორ გაწდები ხო? თან ისეთი ადგილია რომ ანუ გამორიცხულია სადღაც მოტრიალე, იმიტომ სუმანქანებია და სადღაც ბოლომდე მიდი. რა დღეში ჩავყარე ამათი დედავატი? ეს რა გიქნეს? კი, მარა აჰ ბიჭო, მართლა მეგონი რაღაცა ცოტა რაღაცა კარგიც არის. აი მე მაგალითად ვნობ ისე რომ რაღაცა არა, რა თქმა უნდა, რაღაც პირიქით ძალიან მაგარი რამეა და სულმიდო და მე თქვა განსაკუთრებული კომპლიმენტი შენთვის და ყველასთვის რა. ხო, თქვენს არხზე, იმიტომ რომ ეგრე არ ხდება რა ყოველ დღე რომ მარტივად რომ ადგე და ჯერ სამსახური გამოიცვალო, მე რაღაც ახალი დაიწყო და მე რაღაც ახალი დაიწყო და ეგრევე ეფექტურად დაიწყო. ხო, ეგეთი ძალიან იშვიათია რა, ეგეთი რამე და კი. ჩვენ აქციაზე გვაქვს ეგეთი ტერმინი მოვიფიქრეთ რა, მოკერძოებული მედია. როგორია, რას ნიშნავს? ანუ მიკერძოებული ვინც არ არის, ის არის მოკერძოებული რა. ანუ ხო და შევდივარ რა, თავარი ფორმულა და ტევე პირველი ვარ მოკერძოებული მე. მოკერძოებული ვარ. აჭარის მაუწყებელიც იყო, მაგრამ ცოტახანი გადაკერძო. არ ფეს ბოლოს მაინც აგვარდეს. ბოლოს აგვარდეს კი, უსმინე მაგებს. ხო, თელი ამბებია. აი თემები ქონდა მონოლოგში მომეწონა, იცი? ხო, მომეწონა. განსაკუთრებით მომეწონა აჯანყებული დე, ეს ჩემი საყვარელი თემა. აჯანყებული დეპუტატები. აჯანყებული. აი ესე რომ ხალხს მაგ დეპუტატებს. არა, არა, ხო და სუ წარმოუდგენა მაგ ხოლმე, რო შედან და რო ასე რო ჩხუბობენ რა. უხეს ბიძინა. აი ეს სოშალ. ბიძინაზე არეშინიათ იქ. არა, არა, ხო. შენ ბიძინა ავალებს რომ ეხა ცოტა უნდა მლანძღოთ. კი, კი, დოზირებულად. დოზირებულად. არ ლანძღავ, არა, არა, არ უყვარს იმას. იმას არ დოზირებულად არ უყვარს ლანძღო. მე მგონი მარტო ის უყვარს, რომ ძალიან როცა უყვარდ. Ну, ლოგიკურია ხარ, ყველა შეყარება, მაგრამ.
ქვეყნის სათავეში რო ხარ 8 წელია და ღარიბი რო არის ეს ქვეყანა კიდე უფრო მეტად ვიდრე 8 წლის წინ იყო. ხო. აი მე უკვე ცოტა არალოგიკურია რა, რო ყველას უყვარდეთ. თან გინდა რომ ყველას უყვარდეს. ხო, უნდა რომ ყველას უყვარდეს. მაგრამ რა, რის გამო შეიძლება გიყვარდეს ბიზინა ივანიშვილი? ხო არის, ვიღაცებს ხო უყვართ ახლა? კი, არიან ესეთი გადამტყარი ფანები, რომ რაღა აი ხო თუ დაგეხმარა ადამიანი მაგალითად პირადად და რაღაცა ჯანმრთელობის პრობლემა და გადაგიხადა უცხოეთში ისა და შეგიძლია რომ გიყვარდეს. შეგიძლია რომ გიყვარდეს. კიდე რის გამო შეიძლება? აი მაგ დროს დაჟე რა შეგიძლია, იცი? შეგიძლია არ გიყვარდეს, მაგრამ ჩუმად იყო. ხო. თუ დავალებული ხარ, რაღაცები არ მოგწონს, შეიძლება აი ლაპარაკში რო იციან, რომ მე ესე ძალიან კარგი ხედავს, მაგრამ რაღაცები აი ამ რაღაცებს. იქ რაღაცებს თადად რომ მოგწონს? ხო, მაგრამ იქ რაღაცებში არის ბევრი რაღაცა, მაგრამ აი რაღაცები არა, ისეთი, მაგრამ საერთო ჯამში კაი კაცი არა. კეთილი ადამიანი. კეთილი კაცი, ღვთისნიერი. ღვთისნიერი არის რანაირად არის ღვთისნიერი? ეგ არის მაგისი, ეს უყარს რომ ღვთისნიერი. ღვთის ანუ ღვთისნიერი რო არის, ესე უნდა რომ ვიცოდეთ. კი, ყველა მეცე უნდა დავიჯეროთ რომ ღვთისნიერი კაცია. ღვთისნიერი რას ნიშნავს ეს? არ ვიცი რას ნიშნავს. ალბათ სიკეთეს რო აკეთებს და ბოროტებას რო არაკეთებს, ხო? ეგ უნდა იყოს ღვთისნიერი და რავი ხარ აი. რავი. კი. ადამიანს რო ქუჩაში არ გაყინავს, ხო არის ღვთისნიერი ეგეც? კი. ო, ვიცი რა ღვთისნიერობა, კი, ეგეც ღვთისნიერობა. ღვთისნიერობა. იმას ძველ ხელისუფალს რო არ დააბრუნებს, რომ მე იმან კიდე თავიდან ცუდი რაღაცები არა, ეგ რა ღვთისნიერობა არა. რა თქო, ეგ სიკეთეა. ეგ არის უზენა ეს ისე. ღვთისნიერი. ღვთისნიერი, კი ბატონო. ღვთისნიერი რას ნიშნავს? ღვთისნაირს ნიშნავს ალბათ, ხო? ანუ ღმერთივით რო იქცე. ღმერთი, აი ღმერთის დონეზე როა, ისეთი იმდენ სიკეთესოთ ეს რაღაცა, აი ესეთი ადამიანი არის ღვთისნიერი ადამიანი. ხო, ნუ ესე პირდაპირ მნიშვნელობით თუ შევხედავ? ხო. ხო, ზოდადი გამოდის. ღვთისნაირი კი არის, ღვთისნიერი არ არის. კი. თორე კი არის ისეთი კაცია რა. ბევრი გავლენებით რაღაცა ზემო ცხოვრობს, ყველას ხედავს. იყურება კარგად. ისაც ვერ ხედავს კამერებით გაკვირდებიან. ეს რა იყო ახლა? ნიკა გვარამია არის, მეორე დღე არის. გაცეცხლებულია უბრალოდ დიდი ხანია ნიკა გვარამიას კი არ მინახავს ასეთი. აი მამბავზე კადრები გავრცელდა რომ უთვალთვალებენ ოჯახს, რა ცოლს და შვილს, თორე ხა კარგი გვარამიას, გვარამიას რომ არ უთვალთვალებდნენ ხა მაგას უნდა იჯერებს, მაგრამ ხო აი კარ შეიძლება. ხო, მაგრამ ცოლ შვილს რაღაცა იქ 5 წლის ბავშვი. არა, იმ მანქანას დაძდები, სად დადის, რომ სადმე ქვეყნის გარეთ ხარ გაყავს. და ესე დაყვებიან ეს მანქანის თემა. კი, მანქანის თემა, იმ მანქანას დაყვებიან, რომ აი სადმე ან არ დაშალოს თლიან და ნაწილებად არ გაყიდოს. ხო. ну а из манкана რაღაც პრობლემური მანქანა არის და დაფში რო დაშლებში იქ რაღაცა კრილო ცალკე იქ რაღაცა ის სხვადასხვა ადგილებში ჩააბარო და ზურიან ნაწილები ექნება ზურიანი აბა ხა ისეთი მანქანაა სერიოზული მანქანა მარტო ფარიღის მაგის ვაიმე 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 ვანო რა დღეში ვანო მეორე თვა კი ბატონო ჰა ეს არა ქვია ვანო ეგეთი თამაში მოგიმზადეთ ერთი ვითამაშოთ. ვითამაშოთ. ხო, რა, თუ მე წაგიკითხავ განცხადებას, რომელიც ჩვენმა ცნობილი ადამიანების განცხადებები ცხადია და აბა შენ თუ გამოიცნობ ვინ თქვა. მე წესით უნდა გამოიცნო. იმიტომ რომ ყველა განცხადებას ვკითხულო. მართლა? აბა მაშინ ესე დავიწყოთ. რასაც ვანო ჯავახიშვილი იუმორს უწოდებს, დაჟჯადი დანაშაულია. აბა ვინ თქვა? ეგ ვინ? იცი რა არის ვიღაცა იქნებოდა ალბათ სავარაუდოდ პატრიოტთა ალიანსიდან ეგე ო ძალიან ახლოს ხარ ანუ კვიციანი იქნებოდა ანუ კვიციანი დაშჯაზე არ ლაპარაკობს ხოლმე ეგ პირდაპირ კვიციანი ესე წიანებას ვერ იტყოდა დაშჯადი დანაშაული ესე სიტყვას რთული დაშჯა სიტყვას ადამ არშანიაც ვერ იტყოდა იმიტომ რომ სავარაუდოდ არა ის თავისი სტიქია აქვს კიდე ვინ ყავთ? ფრაქციაში ყავთ ერთი გოლფისტი და ერთი კარატისტი. ინაშვილი არის. ინაშვილი, რა თქმა უნდა. ინაშვილი. ოჩაღო ანუ ყოჟა. ინაშვილი პირდაპირ ის არის. ესე ამბობს რაღაცებს კი ჩემს. კარგი, ماشي შემდეგი განცხადება. ვანო ჯავახიშვილი ძალიან მაგარია და მე ძალიან მომწონს თუ როგორ ხუმრობს, მათ შორის ჩემზე. აი ეს ვთქვა. ვო, ეს. ვიზე ხუმრობ ხოლმე. ვისაც შეიძლება მოსწონდეს.
ბიჯინას არ უნდა მოწონდეს ეს თმა ვისაც არ მოწონდეს ძალიან მომწონს მის ხუმრობებიო კი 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 და მათ შორის შემზეც როცა ხუმრობსო მაგრამ მომწონს ბესელია ეკა არა არ არის ბესელი ეს არის მიხეილ სააკაშვილი და მიხეილ სააკაშვილი იყო ეს აი ეს არ მაგრამ შემზე როცა ხუმრობსო მომწონს ეს ისილის მე გააკეთეს განცხადება რისფერე კონდა შეხუმრობა მიშაზე? კი და მე ვიღაცაები. ხო ეს გამახსენდა ახლა რომელიც განცხადებაც იყო ეს გააკეთა რელიგიის თემაზე რო ქონდა დიდი გალაშქრება რა. ანუ დიდი რელიგიობა რო იყო. კი კი მახსოვს მეც ამ განცხადებაზე მახსოვს იყო იმ პერიოდში და რელიგიაზე ხა როგორ გინდა არის. ყველა პოლიტიკოსი რო ქრისტიანი იყო ეშმარიტი. აი მაგდროს და ნუ რა გინდა ახლა. ანუ სააკაშვილის ბოსტონს შენ როგორ ხუმრობ სააკაშვილზე? ხო, არ ვიცი, ხა ცოტა ისეთი მკაცრი ხუმრობები კი იყო. ხო, წესი და უნდა მოწონებოდა, მაგრამ მე მგონი მე მგონი მაინც ის არის რა. საჭირო განცხადება. საჭირო განცხადება. საჭირო განცხადება. საჭირო განცხადება. საჭირო განცხადება. აბა შემდეგ განცხადებას გეტყვი მაშინ. ისწავლო რა არის იუმორი და განცხადებები მე გააკეთონ. ესეც ჩემზეა? თუ ისწავლონ რა არის იუმორი და განცხადებები. ვისი განცხადება, აბა თუ მიხვდები. ისწავლონ რა არის იუმორი და მერე გააკეთონ განცხადებები. აა ისწავლონ იუმორი რა არის და მერე გააკეთონ, მაგრამ თვა ვისია, ვის კობახიძე ირაკლი არ არის, ვოლსკი. არა. არა. ვოლსკი არა. არც კობახიძე, არც ვოლსკი და მესამეც და მესამე ვინ არის ახლა? ვოლსკი არ არის, ეს მანდა ვარ. თბილა, ანუ დათმა თუ არა? არა, არა, არ თბილა საერთოდ, მაგრამ ვინ გააკეთე ეს ეს განცხადება? ჯერ იუმორი ისალო რა არის და მე გააკეთონ განცხადებები. ვანო ჯავახიშვილმა შენ თქვი ეს. ეთქობა რაღაცაზე ამინაშვილმა და ემა ნერვები მოგიშალეს. იუმორი დაშაი დანაშაულია რაღაცები თქვენ და შენს გაბრაზდი და ჯერ იუმორი გაიგონო ძმაო. აა და მე განცხადებები აკეთონ. მე არ ვიცი, არ მახსოვდა ის. კარგი, ბოლო განცხადებას აი გითხავ აბა და თუ მიხვდები ვინ არის. კობახიძე რომ მეგონა ეგ. ბოლო განცხადება ასეთი არის, რომ მიხეილ სააკაშვილი მე თავგასიებულს მეძახდა. აბა ეს ვინ თქვა? აი. გუბასანი გიძახა. ჩემზე რომ მე უცბად ჩემზე რომ გავიფიქრე სად მე და თურმე გუბაზის ეძახი ეს ხა გუბაზმა აგენც არა კაცო თავგასიებულს მეძახდაო გუბაზის გუბაზის ეძახის დღეს აი ამაზე რას ფიქრობ ვანო ეხა ხო მიდის მთელი ამბავი გუბაზი და გელბახიანი მიშასთან რომ ჩავიდნენ კიევში გიორგობა ერთად აღნიშნეს აკეთე ლეიბორისტების ოფისში ლეიბორისტული პარტიის ლოგოს ფონზე ზურა ჯაფარიძის სელფი იდო. რაღაცა ისე ხდება რა, ხო იცი, ჯუნგლებში რო წყალი დაშერება ხოლმე რა, წყალი რო არ არის და ცხოველები რო ცოტა ხნით ყველანი ერთად რო სვავენ და იქ რა ერთმანეთს არ ერჩიან იქ რა, ყველა კურციკი ის პირო ზებრა. ეს რა არის გინდა გაიგო? ეს რა არის? რაღაცა ეგ ხდება ხო, საერთო გაჭირვებამ ადამიანები გააერთიანა. გაგვაერთიანა კი ადამიანები ყველაც ხო ეს რა, ანუ რაღაცა ისეთი შეგზნებაა რომ მე მგონია რომ აი რაღაცა ერთად ყველა უნდა დავდგეთ სადღაც რაღაცა ამბავზე და რაღაცა უნდა შევცვალოთ. ხო, უნდა შევცვალოთ, ანუ რა უნდა. შემოგვიმე შევცვალოთ რა. ხო, იქ რაღაცა ხო. უთხრა. ხო. ეს რა არის? ეგ არის. რაღაცა ხდება რა და მე მგონი რაღაცა ახალი იწება რა და ეს ახალი ტელევიზიებიც ეგ არის და ეს ახალი ამბებიც ეგ არის რა ხდება ქუჩაში და ეს ხელისუფლების გაუგონარი სადღაც სხვაგან ყოფნას ეგ არის ჩემი აზრით. მე განცდა მაქვს. რაღაც ახალი იწება ვანოს შემოვიდა. რას ფიქრობში? წესით იწება, იმიტომ რომ სადაც ახალი ტელევიზიები დაიწყეთ, წესით ახალი რაღაც უნდა დაიწყოთ ქვეყანაში, ხო? ხო ესეა. ესეა.
ხოდა ამიტომ რაღაც მწიფდება ესეთ შეგზდება ვთვის. ასე მგონია რომ აი რაღაცა უკვე ფაქტიურად შეცვლილი გვაქვს. ფაქტიურად შეცვლილი გვაქვს უბრალოდ აი გასაფორმებელი. ხო, აი პოლიტიკოსები ხო ლაპარაკობენ. იმის დრო წასულია კაცო ეხლა. ეხლა ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ აქ ძალოვნებში ვინ და აქ რა ხდ, მაგრამ ეგეც ხო საინტერესოა, მეორე ხრივით ხო საინტერესოა, კაი ბიზინა წავა წავა ხა. წავა ერთო ხა ხა. ხო იყო რო დრო რო არც იყო მოსული რა. ბიჭო, აი ეგენი, ეგენი. ბიზინას გარეშე უცხოვრობ. ხო და ეგენი კი ბა რო იყოს ეხა დანიშნული ბადამდელი, ხო? მე შეიძლება დაჯდე და ილაპარაკო რო აი ესე და ესე. სანამ ადამიანი დანიშნულა? ხო, არაფერი არ დანიშნულა, არაფერი. ხო, და ვერი ეგეთ. ნუ ცოტა ისეთი. მე ამ დროს მეღიმება ხოლმე რა ხო. აოქნა. მაგრამ კარგია მე ვლაპარაკობ, მე მგონი კარგია. ხო, რაღაცა რა კარგია რა, ყოველ შემთხვევაში რაც არ გვინახავს აქამდე ისეთი რაღაცები. ხო, ცოტა სხვანაირი რაღაცა პოლიტიკური ამინდია. სხვანაირი ესეთი არ ყოფილა. ფიქრობ თუ არა შენც რომ ცოტა როგორი დრო მოდის, იცი რომ გავლენიან ადამიანებს რო ჩამოთვლიან ხოლმე ქვეყანაში მარტო პოლიტიკოსები არ უნდა იყვნენ რა. კი, რა თქმა უნდა, ესეთი დრო მოდის და კარგია ეს. ხო, მეც მივეზალმები. იმიტომ რომ ახ რა ხა სერიოზული განცხადება უნდა გავაკეთო რაღაცეები ხო აქ და ცოტა ისე ვარ ხოლმე რომ ვერ არა კაცო როგორ ძგი როგორ ძგი მგონია რომ რაღაც სერიოზულად უნდა ვთქვა მაგრამ ნუ ეს რო კარგია რომ ახალგაზრდები მე მგონია ყველაზე კარგი ამ ამბავში არის ახალგაზრდები. ხო. ყველაზე კარგი რაც მომწონს. კი, კი, კი. გამარჯობა. გავადასტურებ. ხა, ვიცნობ და ძალიან ოქრო ხალხი არიან, იცია საყვარლები არიან, დაუზარლები, ცოტა რაღაც სხვანაირები რა. ხო იცი, ქართველი რო ნიჭიერი და ზარმაცია, ეს მითი ხო არსებობს და ესენი არიან ნიჭიერები და დაუზარლები. თან ეს მებზეს რო სლოგანებს აბსოლუტურად რო უყურებ, აი იქვე ხვდები რომ ძალიან ნიჭიერები არიან. კი, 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 იგზნობა ხოლმე ნაფიქრი არის. ბევრი რაღაცა მარტივი ფრაზა არის ისე გაკეთებული, რომელიც შემოვერთდები შენ შემდეგ აქციას, ესე იგი, ერთადერთის წინა აღდე? კი, მე სულ ვერთდები. ჩემი გადაცემით ყოველთვის ვერთდები. სპეციალს ხوارით გოდისენიდან ვარ. არასოდეს. არ გიყვარს ეგეთი. აი ესეთი კაცია ვამიჯავახიშვილი მოკლედ რა. სენიდან სპის არ გვეთვის, გადაცემას გააკეთებს, სტუმრადაც მოვა და უშიც ეცოდინება რაღაცები. გაგიმარჯოს ვანო, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. წარმატებებს გისურვებ, მოკითხები ყველა ჩვენ მეგობრებს იქ და წარმატებები სრული. იქით, აქეთ საერთო წარმატებები ყველას ერთად რა. ძალიან ერთობაშია მეგობრებო. ამი ჩვენი გადაცემა დასრულებულია. შევხვდებით ხოლმე 23 საათზე, დღეს დამშვიდობის ხუმრობა ისევ არ ქონდა, ამიტომ ტრადიცია გვაქვს უკვე ასეთი, დამშვიდობის ხუმრობა თუ არ გვაქვს ხოლმე, მეორე დღეს ორს ვაკეთებთ. ხვალ გეტყვით ორ დამშვიდობის ხუმრობას, დახარო.